წლის ბოლოს შესამჩნევად გააქტიურდა ყოფილი პრემიერი. გეგმების შესახებ არაფერია ცნობილი. გახარია მედიასთან ჯერჯერობით არჩნდება. მაგრამ პარტიის მომხრეებთან შეხვედრის ვიდეოები ვრცელდება. არც თანაგუნდელები აკონკრეტებენ, რა ბრძოლას აანონსებს გახარია ახალი წლიდან. გავრცელებულ ორივე ვიდეო მასალაში ყოფილმა პრემიერმა ახსენა ბიძინა ივანიშვილი. პირობა დადო, რომ პასუხისმგებლობას ვერავინ გაექცევა. გახარიას ოპოზიციიდან დღესაც შეახსენეს, რომ პასუხისმგებლობას ვერც თავად აარიდებს თავს. არ დავა სპოილერებ. ამ განცხადებამ პრემიერ გახარიას მმართველობის ახლო წარსული გაგვახსენა. მაინდა მაინც დაგასპოილეროთ ვინდათ. მსგავსება დავინახეთ, მაგრამ გახარიას თანაპარტიელებისგან ვერ გავიგეთ, რა გეგმით იწყებს ახალ წელს ყოფილი პრემიერი და ამჯერად ოპოზიციური პარტიის ლიდერი. დიახ, 2023 წელი იქნება რთული წელი და რა შეეხება გიორგი გახარიას მხრიდან საინტერესო წელი ელის ყველა. დიდი ხნის გაუჩინარების შემდეგ წლის ბოლოს გამოჩნდა. ზედიზედ ორი განცხადება გააკეთა. საკმაოდ თამამი და დანარჩენებისგან განსხვავებული. გაბედა და თქვა, რომ პოლიტიკა და მთლიანად ქვეყანა ორი დაპირისპირებული მხარის ტყვეობაშია. 2023 წელი ბრძოლის წლად გამოაცხადა, სადაც ბევრი ადამიანის ღირსება დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. გაგებნახ. არ არის ამ ქვეყანაში დღეს ის დრო და ის მომენტი, რომ ვინმე შეძლებს დაიმალოს. რამდენიმე დღით ადრე კი თქვა, რომ ქვეყანას ევროპულ პერსპექტივას აკარგვინებენ და არანაკლებ სკანდალური თქვა ამის შემდეგ. ვიღაც არაკომპეტენტური იდიოტების გამო გვაქვს რისკი ეს 20-30 წელი უბრალოდ დაკარგოთ. რა თქმა უნდა, ამ პირობებში თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა იქნება პერსონალიზირებული. ამ განცხადების ადრესატი, რომ ქვეყნის არაფორმალური მმართველი ბიძინა ივანიშვილი იყო, ამჯერად არ დაუმალავს. მაგალითად ბიძინას თუ გული, რომ მოვიდა და თქვა, რომ მე წავედი პოლიტიკიდან და წავიდა იმისთვის, რომ დარჩენილიყო პოლიტიკაში და აი ამ მარიონეტების ხელით, რასაც ახლა აკეთებს, აქ მისი პასუხისმგებლობა არ არის, ან ეს პასუხისმგებლობა პერსონალიზირებული არ იქნება, ძალიან ცდება. გიორგი გახარია საკუთარ პასუხისგებლობას ახსენებს ოპოზიცია. მმართველი გუნდის ოპონენტები აცხადებენ, რომ ექსპრემიერი ქართული ოცნების სისტემის ნაწილი იყო და ისიც ვერ გაექცევა პასუხისგებლობას. გახარია არის სრულად პასუხისმგებელი ყველაფერზე, რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. მათ შორის ნაბიჯნაბი ჩვენი ქვეყნის ჩამოშორება დასავლური დღესასწრებისგან, 20 ივნისის სისხლიანი ღამე, მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტების შეჩერება რუსეთის მოთხოვნით და ამ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ის ინფორმაციის გამიღავნებით ცხადია ვერ აარიდებს თავს ამ პასუხისმგებლობას. ექსპრემიერს ლაპარაკის ნაცვლად საქმის კეთებასა და ოლიგარქ ივანიშვილის რეჟიმის მხილებისკენ მოუწოდებენ ქართული ოცნების ოპონენტები. იმ ადამიანისგან, რომელიც თვითონ იყო დანაშაულებრივი სისტემის ნაწილი, გავიგოთ ბევრი რამ, როგორ მოქმედებდა ეს სისტემა, როგორ მოხდა 20 ივნისის დარბევა, როგორ მოხდა ბევრი დანაშაულებრივი გადაწყვეტილების მიღება. ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია ბევრი სიმართლის გაგება მართულ გუნძე. ბუზი ბევრი ბზუის, მაგრამ გახარიასთან ყველა ტყუის. თუ აქამდე ბუზი ბევრი ბზუოდა და კობახიძის აზრით გახარიასთანაც ყველა ტყუოდა, დღეს ქართული ოცნების წევრები ექსპრემიერს საკუთარი ღირსების დაცვას ურჩევენ. ნაიონის ღირსება შეიძლება კითხვის ნიშნში დააყენოს გახარია. ქართულ ოცნებას აკეთებს. გახარია მაგას გოლეს ხავს. თავის ღირსებას რომ ეკეთოს ჯომბი. ვერ გავიგე ამ ადამიანის რაღაც პოლიტიკური კრედო და მიზნები და ამ მიზნების მიღწევის საშუალებები. ანუ დაანონსა დაანონსა. თუ რაღაცა ისეთი იწოდა, რასაც შეიძლება და მაღალი პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხის დასმა, ასე ვთქვათ, მოყოლოდა 2022-ში ნუშლი და ამის გაკეთებას. პოლიტიკის ექსპერტები ვარაუდობენ, რომ გიორგი გახარია 2023 წელს უფრო აქტიურად ჩაერთვება პოლიტიკურ ცხოვრებაში და რომ ექსპრემიერის მთავარი გამოწვევა ორპოლუციანობის დაძლევა იქნება. ის უდავოდ შეეცდება, ხო, რომ ჩაერთოს, მაგრამ ჩვენ გვესმოდეს, რომ ჩვენი პოლიტიკური ბაზარი არის ერთგვარი ვირტუალური ბაზარი, უნდა შემოაღწიო საინფორმაციო ცეში, რაც არის ადვილი ამოცანა პირდაპირ გეტყვით, მას ექნება ეს მცდელობები. ეხლა როგორ და რა გამოვა, ამას უკვე შემდგომი წელი გვაჩვენებს.
გიორგი გახარია უკვე თვეებია მედიასთან ჯერჯერობით ისევ არჩნდება. ორივე განცხადება მისმა პრესამსახურმა სოციალური ქსელით გაავრცელა. პარტია საქართველოსთან ლიდერთან შეხვედრის ურვილი დღეს ფორმულასაც ჰქონდა. თუმცა გახარიამ არც ინტერვიუ მოგცა და არც სახლიდან გამოვიდა.